Ebulis municipalitetis administratsio shenobashi proektis narchenebis martvis khelshetsqoba adgilobriv donezze shemajamebeli shekhvedra gaimarta. Proektis parklebshi tqebulshi plastmasisa da khagaldis narchenebis dakharisxebuli shekrovebis protsesi zarmadebit mimdinareobs. Khalakshi plastmasis narchenebis shesakroveblat 4 konteineria gantavsebuli, kholo makulatoris shesakrovebeli konteinerebis gantavseba ki sapilotet shercheul tqebulis pirvel da meeks sajaro skolebshi moxta. Makulatoris konteinerebi aseve daidga adgilobrivi titmartvelobis administratsiul shenobashi. Proektis განხორციელება ტყიბულის მუნიციპალიტეტში 11 თვის მანძილზე მიმდინარეობდა და მას ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრი, ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდი და ქვემო ქართლის საზოგადოებრივი საინფორმაციო ცენტრი ახორციელებდნენ. შემაჯამებელ შეხვედრაზე პროექტში ჩართულმა მხარეებმა მიმოიხილეს პროექტის ფარგლებში განხორციელებული ღონისძიებები. Მადლობა გადაუხადეს პროექტ ის ხელმძღვანელ ორგანიზაციას იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირ სპექტრს, ადგილობრივ თვითმართველობას და ტყიბულის მუნიციპალიტეტის კომუნალურ სამსახურს აქტიური ჩართულობისა და ნაყოფიერი თანამშრომლობისათვის. ღონისძიება სპექტრის წარმომადგენლები, მუნიციპალიტეტის გამგებელი, გამგებლის მოადგილეები და პროექტით დაინტერესებული მხარეები ესწრებოდნენ. Ებულში განხორციელდა პროექტი ნარჩენების მართვის ხელშეწყობა ადგილობრივ დონეზე, პრინციპში რომელიც ითვალისწინებდა ნარჩენების სეპარირებული შეგროვების ხელშეწყობას ტყიბულის მუნიციპალიტეტში. Ასევე პროექტის ფარგლებში განხორციელდა სხვა სახის ღონისძიებები ქალაქ ქუთაისსა და ქალაქ ბოლნისში. ძირითადად ეს გახდა საგანმანათლებლო კომპონენტი. Და ამ კომპონენტის ფარგლებში ჩატარდა რამოდენიმე ტრეინინგი სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებისთვის. Მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნარჩენების სეპარირებული შეგროვების დანერგვა ყველა მუნიციპალიტეტში საქართველოში და რაც შეეხება ტყიბულის მუნიციპალიტეტს, აღნიშნული საქმიანობა ძალიან წარმატებით მიმდინარეობს და თუ პროექტის ფარგლებში თავიდან 4 კონტეინერი იქნა დადგმული, დღეს მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე კონტეინერი კიდევ იქნება დადგმული ტყიბულში პლასმასის ნარჩენების შესაგროვებლად და მოსახლეობის უფრო მეტ რაოდენობას ექნება საშუალება თავად დაახარისხოს ნარჩენები და განათავსოს შესაბამის კონტეინერში. ამით ვფიქრობ, ძალიან კარგი საქმე გაკეთდება ერთის მხრივ, რომ ნარჩენები არ დააბინძურებს გარემოს და არ მოხვდება ეს ნარჩენები ნაგავ საყელზე, ხოლო მეორეს მხრივ საშუალება იქნება ამ ნარჩენების ხელმეორედ გადამუშავებისა და ხელმეორედ გამოყენებისათვის. ჩვენი კავშირი სპექტთან და შემოქმედებითი ურთიერთობა გრძელდება. დღესაც დაიგეგმა საომავლოდ რამდენიმე პროექტი. ჩვენი ჩართულობის ფორმატში ის კმაყოფილი არიან და თანამშრომლობისთვის ის მხარეც მზადყოფნას აცხადებს, როგორც ტყიბულის მუნიციპალიტეტი და როცა მათი ხელმძღვანელობა ჩვენი მეორე მხარის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ საპილოტე პროგრამა ტყიბულში წარმატებით მიმდინარეობს და მაგალითია სხვადასხვა ქალაქებისათვის, ეს მხოლოდ ჩვენ სიამაყეს ღმატებს და უფრო მეტ მოტივაციას გვექნის, რომ ძალიან სკრუპულოზურად, მეცნიერულად მიუდგეთ ამ ნარჩენების მართვის თეორიას. ეს ინოვაციური პროექტი, რომელსაც ტყიბულის მუნიციპალიტეტი არასამთავრობო ორგანიზაცია სპექტთან ერთად ახორციელებს, არის ნამდვილად მნიშვნელოვანი თვითონ მუნიციპალიტეტის და საზოგადოებისათვის. საზოგადოების მხრიდანაც არის გამოხმაურება, სოციალური კულტურის ამაღლების მიზნით უკვე ხდება ნარჩენების ასე თქვა სეპარირება და შემდგომ გატანა და მისი გადამუშავება. დიდი მადლობა გადაუხადო არასამთავრობო ორგანიზაციას სპექტს აღნიშნულისათვის. ეს არის ნამდვილად სამაგალითო, მე ასე ვიტყოდი. ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ ერთმანეთთან და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა უფრო გაღრმავდება და გაიზრდება, რაც იქნება წარმატების საწინდარი. ამ წუთში ეს ინოვაციური პროგრამა არის მნიშვნელოვანი, ვიმეორებ, და არის იმდენად კარგი მოსახლეობისათვის, რომ უკვე მოსახლეობაში თვითონაც შეეჩვია და იგივე დაუშვათ პლასმასის მაგვის განთავსებას. Salgeachtes, das war ein Arches Gantos über Salgeachtes.
Chris Bolos, Tribulus Rayonis, Ganvitarebis, Pondis, Officia, Halgazardulis, Sabjos, Zevreptanda, Sabjos, Chkuptan, Spectres, San Momadrile, Mashe, Quedragamates, Narchenebis, Martwis, Saget Hebse. Project in Narchenebis, Martwis, Hashet, Obar, Kilobrilton, as a Hortziel, Debasa, Cartoloshi, America, Share, Tebulish, Tatebis, Salchos, Pinasur, Hartajet. Amitomez, Alien, Nishnevoman.